წარმოგიდგენიათ ბასტებობის ქალაქში ერთი მიქმა მოთხმა ატეხილი. სიზმრების ქვეყნიდან ნამდვილი სიზმრების რეჟისორი მოგდანდა. ნახე დაწერია. ეს გოგო თურმე სტუმრა სახში ყავდა. გოგი ჩაქვია, იცი რა კარგი ტიპია. იცნობ? მან მოიგონა სიგნალიზი. კამერა, კამერა ნახე, სონიკი ქვია. კამერის ამბავი არ გამიგია. ამბობენ სინამდვილე სიღარი და სიზმრად გვაჩვენებსო. ვინც მოეწონება იქვე აჩვენებს. მე გადაიღებ და ფილმად აჩვენებსო. ის გამოთქვა სტორი აღმოჩნდა. სიზმრების რეჟისორი კოგიჩა ჩვენ ეკრანზე გამოჩნდა. მოგესალმებით. დღეს ბასტიბუბუს ზღაპარში ცირკის დღეა. აა ჰოპ. ცირკში როგორც წესი წარმოდგენა იწყება ალეპარადით. ი მონაწილეები გამოდიან სცენაზე. აა ხალხი ვანა შაჟე ტაში. კი მოვიდა დრო, გაიცნო დღევანდელი წარმოდგენის წამყვანი ჯამბაზი ნუკა. ნუკა? წარსდგებიან მოთვინიერებული ფისოები, რომლებიც ციცეკვევენ ბუგი-ვუგის. ბუგი-ვუგი? ვიანა ბუგი-ვუგი? ნაი ბუგი-ვუგი? ცეკვავს ყველა. And this is Tech Club.
მაგარი იყო. არა, ისე კაცი. ოჯახ ფისოები. მოემზადეთ თქვენთვის და მხოლოდ თქვენთვის ბაგირზე გაივლის ბალერინა გოჩი. ვა, გოჩი ბალერინა. არ არსებობს. ბრავისტინო, ეს იყო საოცრება. ყურადღება, თქვენს წინაშია გულადი მომთვინიერება. ვინიერებელის მაქვს ნიჭი გამოცდილება ლომი ვეფხვი ძაღლი გადა უხმოდ მე მორჩილება გონი ლომები გამოყავთ სონი ისმის დიდი ტაში ხმა გავარდა ხალხში დაკვირების მეთოდს არ იყენებს აზრდაში ალე ჰო მოჭყიანო კამერასონი, ალე ჩემს თითზე. ყურადღება, თქვენს წინაშე წარსდგება ფოკუს მოკუსების წარმომადგენელი ფოკუსი. სონიკ, გაკრი, გამომივიდა. სონიკ, გაჩნდი, გაჩნდი მეთქი. ვაი, გაჩნდი. ჩვენ საცირკო პროგრამას გააგრძელებს ძალოსანი კუპატაშვილი. ვინა? სონი, გეხოტები გაჩნდი რა. აუ, აღარა ცოტეს აღარ გაგაქრო, პირობას გაძლევს სონიკ. ყურადღება, ახლა თქვენს წინაშე წარსდგება მელაკუდა და მისი მოთვინიერებული წიწილები.
სონი დავიღუპე. სონი კი საბოლოოდ გავაქრე. ვაუ! ჩიტა! სონი სად იყავი? რავი აბა! წარმოდგენის ბოლოს თქვენთვის ერთი სიურპრიზი მაქვს. ჩვენთან იმყოფება ფრანგული ცირკი. მე კი გემშვიდობებით. Lance la terre au milieu de cette noix, dresse le chapiteau. Trouve un soleil à fouiller dans ses balles, ajuste son chapeau. Браво, браво. Ваша! Ваша, таси, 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 таси. Соник შენ აქ იყავი ასად არ წახვიდე. მე კიდევ ჩემს საყვარელ მაყურებელს ფეხზე ადგომი დავემშვიდობები. პაკა. ადრე დაიძინეთ. დღეს აქ რაც ნახეთ სახლში არ გამეორეთ. რა ვიცი, მგონი სახეფათოა. აბა, ძილინებისა. ნა, ვაჩის. Sis, baby.